1797 დასახლებას გააჩნია მაღალმთიანი სტატუსი. აქედან 1767 სოფელია და დანარჩენები ქალაქები და დაბები. 258000 ადამიანი სარგებლობს იმ შეღავათებით, რომელიც დაწესებულია და 429 საწარმო არის ასევე მაღალმთიანის სტატუსით. 9.3 მილიონი ლარი შეადგინა ჯამურად განხორციელებული პროექტები, სადაც შედის ასეულობით კილომეტრი გზა, წყლის სისტემები, სკოლები, სხვადასხვა რეაბილიტაციები, როგორც საბავშვო ბაღების, ასევე სხვა აუცილებელი ინფრასტრუქტურის. დიდი ხნის პაუზის შემდეგ შესაძლებელი გახდა, რომ არა ელექტრონულ ფორმატში, არამედ პირისპირ შეხვედრილიყავით და მთის საბჭოს წინაშე არსებული პრობლემები განგვეხილა. იყო ანგარიშები, რა გაკეთდა გასული წლების განმავლობაში. მართლაც რომ ქართული ოცნების ერთ-ერთი გარღვევა არის, რომ კანონი იქნა მიღებული, რომლითაც 300000 მოსახლე სარგებლობს დაახლოებით, სარგებლობს როგორც სოციალური დანამატებით და სოციალური შეღავათებით, ისე ეს კანონი იძლევა შესაძლებლობას, რომ განვავითაროთ წარმოება, განვავითაროთ მეწარმეობა, განვავითაროთ სოფლის მეურნეობა საქართველოს მთაში და ამით გარკვეულწილად შევაჩეროთ მთის დაცლა, პირიქით ხელი შეუწყოთ იქ დემოგრაფიას და ხელი შეუწყოთ მოსახლეობის დაბრუნებას მთაში და ამისი არაერთი მაგალითი გვაქვს.